Mogę sama być mi poprzebo. Jest mi stwis. Jak ja thumbnail stwis. Mogę sama być 30 minut kwęgwax. Leo Doros pizza na rete sais. Pizza kat mi z cechwy ta sekuja. Ta salewat kwax kapi z cweni. I my ty adres chma czajc reba. Tore kusin gina ham gulma tamarka. Odit tawic od. Więc czym ten czas, on wiem, że ja zmierzę. A w spółka ludzie. Zetelem dzwonę. A sobie jak soka. Pomidory. Katmy cechy. Zaraz usamotkiem bieli. Ale no chyba portochli z dzwonim. Miałam na czerwca wysłać. Awesome. No chyba teraz tchali co miał. Okusin. Proces awarytmu wyszły z trzy. Ale to ma cały momina. Ale gamy ketamina cały cyle makijaży. To na luri armesła. Ale co by wygrabił? Ubrał lajner i to pomada. Kogo by ma się jam, czy nie jest? Nie wiem, go nie ma, ja się wie, jak ja. Metki kim? Холод, онлайн или да помада. За ленких тебя. Лайнер. Мы тут ли лайнер мы хотя бы цари. Ай, туши. Симахла вот к вам, где я там, с чем за? Lajnery mądzą z magram. Ale jest jeszcze problem. Im ten chani agar więc amistuję, on kata wejczuje. Tak już się na stresac. Składa się na jedat magta chatu i składa się twali. Mert én mindjárt ezt ne érünk hadd össze.
როდიდან დავიწყე კოსმეტიკის ხმარება? სკოლაში არ ხმარობდი არანაირ კოსმეტიკას. სკოლის პერიოდში. დედა ჩემ ძალიან დიდ პატივს ჩემს ბუნებრიობას, ამიტომ წარბებსაც კი არ მოკეთებინი და მაკიაჟის მოხმარება დავიწყე, რომ გავთხოვდი. თავიდან მხოლოდ პომადა. მერე პომადა და ლაინერი. დაუბრუნდი იმ პერიოდს. რაღაც პერიოდი საკმაოდ მძიმე მაკიაჟს ვატარებდი. მერე სულ გამიარა ყველანაირი მაკიაჟის სურვილმა. ანუ ერთი პერიოდი ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევდი მაკიაჟს, ჩაცმას და ამ ყველაფერს. მერე როცა მივიღე ჩემი თავი და შევიყვარე, გამიჩნდა ესეთი პოზიცია: მე ვარ კემბრელა. ვისაც მოუწონვარ, იმას მაინც მოვეწონები. ვისაც არ მოუწონვარ, რა მნიშვნელობა აქვს, რომ მაკიაჟით მოვეწონო? ან ჩაცმულობი და არ მართალია. მაგრამ თემ რომ გამომიგზავნა ეს საოცარი ტანსაცმელი, ჩავიცვი და თავისუფლ სხვა სამყაროში ვიგრძენი, პლუს საოცარი თვალის ჩრდილები, რომელიც ცოტათი მისვია ახლა. ხოდა რაღაცნაირად ისევ გამეღვიძა სურვილი სოკო რომ გავიხდება იმისი, რომ ზოგჯერ ვატარო მაკიაჟი. არა ძალიან მკაფიო, არის ხომ მაკიაჟი, რომელსაც შეხედავ და ანუ ადამიანის სახე ახალია და ჩანს, რომ ამ ადამიანს არ უყვარს თავისთავად. ამე არ საუბრობ, როცა პროფესია სჭირდება. მე ვსაუბრობ ზოგადად. რაც ადამიან ქუჩაში დადის ასე, მე მინდა ხოლმე მქონდეს მსუბუქი მაკიაჟი, როცა ამის სურვილი მექნება. გადავწყვიტე, რომ ვიყიდო კარგი კოსმეტიკა.
ამის კლიმებით გართეამ თავისი საოცარი საჩუქრით. ა მოდია და ასევე ტანსაცმელი ვიყიდო იშვიათი იშვიათად ვიყიდო ცოტა მაგრამ ვიყიდო კარგი იმიტომ რომ ის ხუდი რაც გუშინ მეცა ერთი სიამოვნება იყო მეცა ეგ ამიტომ ძალიან გამრიელია და ესეთი პიცა მე რომ მიყვარს ცხელი ცომი და ბევრი გულსვათი ხო და ახლა მინდა არ მაქვს ინლაინერი ამიტომ მინდა რომ ვიყიდო კარგი ლაინერი და ზოგადად კარგი კოსმეტიკა კარგი ტონალური ყველაფერი კარგი ნელ-ნელა ვიყიდი და კარგს სადმე ჩქარება მე თვითონ დავამოყამებ მაკიაჟს ნელ-ნელა რომ დაგატკბოთ ხოლმე. ვიცი, გიყვართ მაკიაჟი. მაკიაჟის გაკეთების ვიდეოებიც გიყვართ. ასევე ტანსაცმელიც. მინდა რომ ანუ ვიყიდო ცოტა და ხარისხიანი კარგი არ ვიცი თქვენ როგორ ხართ ამ საკითხთან დაკავშირებით დამიწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში რაღაცნაირად ისეთი მომენტი მაქვს მომინდა ეს გაპრანჭვების ევა მეძახის პატარა შევჭამ, იმიტომ რომ დიდი არ ვიცი, დიდს გავხაჩავ თუ არა. მოწო ჩამობინა და ეკრანი, არ ვიცი. თქვენ რა ასაკიდან დაიწყეთ მაკიაჟის ხმარება და მიწერთ კომენტარებში და როგორ მაკიაჟს ხმარობთ ესე შემიძლია მაგრამ მე უკვე 17 იქნება თქვა გოგონამ რომ მომაც 7 ნაჭერი პიცა შეჭამა
დღეს ჯერ არაფერი არ მიჭამიან. ორა მიცოდეთ. მოკლედ. აი ესეთი იყო მეგობრებო. ჩვენ დღევანდელი მუკბანგი. ვისაც მოგეწონათ. და გინდათ ხოლმე რომ ეს ხშირად იხილოთ. დალაიქეთ. თქვენი აზრი ასევე მაინტერესებს კოსმეტიკასთან დაკავშირებით. რას ფიქრობთ? მოგწონთ თუ არა? რომელ კოსმეტიკას ხმარობთ? როგორს ხმარობთ? და რამდენად ხშირად მოგეწონთ? ველოდები მაგასაც კომენტარებში. ორიერთნაირად მისამაგრი არ მქონდა. წარმოგიდგენიათ, უნდა ვიყიდო. აი ესე. დროებით გემშვიდობებით. დალაიქეთ ვიდეო, რომ ნახო რამდენი ადამიანს მოწონს ეს ფორმატი და გამოიწერთ არხი თუ აქამდე არ გამოგიწერათ, იმიტომ რომ ჭამას მაეხლა იწყება.